Eurocavșiris Pharda Cerit, Imereța de Cahechi, NPRD-s meotre faza იწყება ძალადობის განდაცვის ეროვნულ მაქსელმა პროექტის პრეზენტაცია გამართა, სახელწოდების სწრაფი რეგიონული განვითარება. Აღნიშნა, რომ ინიციატივა ხელს უწყობს ადგილობრივი თემის, ქალი მეწარმეების გაძლიერებას და სოფლის მეურნეობის განვითარებას. Პროექტის ფარგლებში დაგეგმილი 50-მდე მცირე გრანტის გაცემაცა. Eurocavșiris Sakartvelos taurobastan ertat, უკვე 10 წელიწადზე მეტია emsahureba, ert-ert ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი სამ ქვეყნისა, ეს არის სოფლად ცხოვრების გაუმჯობესება ადამიანებისთვის. Ეს პროექტი მოემსახურება მიზანს, რომ კახეთისა და იმერეთის რეგიონში ევროკავშირის მიდგომებზე დაფუძნებული სოფლის განვითარება იყოს ხელშეწყობილი შემდეგი სამი წლის განმავლობაში. ორივე რეგიონში ჩვენ აღებული გვაქვს 6 მუნიციპალიტეტი, ეს არის ყვარელი, ლაგოდეხი, გურჯაანი და იმერეთის რეგიონში ასევე სესტაფონი, ვანი და წყალტუბო. Მოწყვლადი ჯგუფებზე არის გათვლილი და სამიზნე ჯგუფები ასევე არიან ქალები, თუმცა მამაკაცებიც, მცირე ბიზნესის მქონე ადამიანები, ფერმერები, ემიგრანტები.